საქართველოს ეკონომიკას მრავალი მიმართულებით განვითარების პოტენციალი აქვს, რომლის გამოყენება ბოლომდე ამ ეტაპზე არ ხდება. Ერთ-ერთი ასეთი მიმართულებაა ტურიზმი. Უცხოელი ტურისტების ნაკადის საქართველოში ყოველწლიური მატების მიუხედავად, ის ჯერ კიდევ შორს არის რიცხვისგან, რომლის მიღება ქვეყანას რეალურად შეუძლია. Მაგრამ ამისთვის მხოლოდ სურვილი საკმარისი არ არის. Ქვეყანას პირველ რიგში გამართული ინფრასტრუქტურა, მაღალი სტანდარტების გზები და სასტუმროები უნდა ქონდეს. Თუ რამდენად შეესაბამება ჩვენი ქვეყნის ინფრასტრუქტურა მსოფლიო სტანდარტებს, ამაზე იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემა. Იმისათვის რომ დაგვედგინა, რომ მრავალი საუბრის მიუხედავად, საქართველოში გზები ჯერ კიდე სავალალო მდგომარეობაშია, ჩვენ შორს წასვლა არ დაგჭირდა. Თბილისური გზების უმრავლესობაც ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. Დიახ, 10-15 წლის წინანდელ მდგომარეობასთან შედარებით, როდესაც საქართველოში ასფალტს საერთოდ არ აგებდნენ, მდგომარეობა გაუმჯობესდა და ქალაქის ცენტრალური ქუჩები ასე თუ ისე მოვლილია. მაგრამ თბილისი ხომ მხოლოდ ცენტრალური გამზირებისგან არ შედგება. Საკმარისია ოდნავ გადაუხვიო და მაშინვე მოხვდები სოფლის გზაზე. თუმცა ბევრ სოფელში შეიძლება უკეთესი გზაც იყოს. ორმოები იმხელაა, რომ თავისუფლად შეიძლება მანქანის ბორბლები და სავალი ნაწილი დააზიანოთ. Ძღოლები ბუნებრივია, უკმაყოფილოები არიან. Ცენტრალურის გარდა ყველა გაფუჭებულია თითქოს. კონკრეტულად რა ადგილას? სადაც გიდა და იმ დღეს უბრალოდ ყავდა 5 ადოლზე ავედი, გადათხრები გაუბედურებული, რა ვიცი. კიდევ ვაკეში შემავალი გზები ცენტრალური კია თითქოს გაკეთებული. ნახარ პასუხისგებელი ამაზე თქვენი არ. ქალაქის მერი. რო გაკეთება, ზოგან არაფერი. ისა დაანგრეული ბევრია? ბუნებრივი წარმომავლობის გარდა, ქალაქში არის ასევე ხელოვნური ორმოები. ოღონდ გაუგებარია, ვინ, როდის და რაც თავარია, რისთვის ამოთხარა ისინი. აი მაგალითად ეს ორმო, ასათიანის ქუჩაზე. იმდენად სიმეტრიული ფორმისაა, რომ მის შექმნაში აშკარად ადამიანი მონაწილეობდა. ამოთხრით კი ამოთხარეს, მაგრამ მერე მიატოვეს. და ამიტომ ახლა ეს ორმო შუა გზაშია გაჩხერილი და მოძრაობის მონაწილეებს რეალურ საფრთხეს უქმნის. ორმოები გასაკეთებელია, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დრო ხო გავიდა მაინც, რაც გაკეთდა, საკმაოდ დიდი დრო გავიდა. ძირთად რავმე რაიონებშია დანგრეული თქვენი ინფორმაცია? გარეუბნებში ძირთად. ჩვენ სპეციალურად შევარჩიეთ თბილისის ყველაზე პრესტიჟული უბნები, ვაკე და საბურთალო, სადაც გზები წესით იდეალურ მდგომარეობაში უნდა იყოს. იმდენი ფული გამოიყო ამ მიზნებისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან. მაგრამ ასე ნამდვილად არ არის. აი ასეთი გზაა ვაკეში ფიზკულტურის ინსტიტუტის და საცურაო აუზის მიმდებარე ტერიტორიაზე. ზოგიერთ ადგილზე დაკვირვების შემდეგ შეიძლება დაადგინო, რომ აქ გზა უკვე 10 წელზე მეტია არავის გაურემონტებია. შესაძლოა ჯიპის ტიპის მანქანის პატრონისთვის ეს ორმოები დიდ პრობლემას არ ქმნის. მაგრამ ყველას ხომ არ ყავს ჯიპი, ან რატომ უნდა ყავდეს? ქალაქში ისეთი გზა უნდა იყოს, რომ ჩვეულებრივი მანქანით გადაადგილების საშუალება იყოს. თბილისის გზებით თუ ხართ კმაყოფილი? არო. აი ძირითად სადაა დაანგრეული? რა ვიცი, ვაკს ბევრგან არის და ვინ უნდა გააკეთოს? მერიან. გასაკეთებელი არის. მითხეს ეს პატარაა, მაგრამ რა გასაკეთებელია, ძალიან მიჩის იარო. ძირითად სად არის დაანგრეული? რომელი? რა ვიცი, თქვენ უკიდეს დარიჩით ბატონო, რა ვიცი, კარგად. სავალი ნაწილის წყობრიდან ხშირი გამოსვლის ერთ-ერთი მიზეზია ასფალტის დაბალი ხარისხი. ამ ხრივაც ბევრი სამუშაოა ჩასატარებელი. გზა ისე უნდა გაკეთდეს, რომ პირველივე წვიმის შემდეგ მასზე ორმოები არ გაჩდეს. ამის მრავალი მაგალითი არსებობს. დღესდღეობით საქართველოში ასფალტს ისეთივე ტექნოლოგიით აწარმოებენ, როგორც 20 და 30 წლის წინ. გზების უმეტესობასაც იმ სტანდარტების მიხედვით აგებენ. ამის შედეგი კი სახეზეა. სიმართლის გულისთვის უნდა ითქვას, რომ ზოგიერთ ადგილას, რომელიც საკონტროლო შესყიდვის ობიექტივში მოხდა, რამდენიმე დღეში გზა შეაკეთეს. დაკავშირებულია თუ არა ეს კამერის გამოჩენასთან, ძნელი სათქმელია. ყოველ შემთხვევაში იმედი ვიქონიოთ, რომ მომავალი ადგილობრივი ხელისუფლება ეს საკითხი კი სწორედ მის კომპეტენციაშია და არა მარტო თბილისში, არამედ საქართველოს სხვა რაიონებშიც ამ საკითხებს მეტ ყურადღებას მიაქცევს. კიდევ ერთი სერიოზული პრობლემაა ავტომანქანების ტექნიკური გაუმართაობა. ამაზე მსჯელობა თუნდაც სასწავლო წლის დასრულების შემდეგ ექსკურსიაზე წასული მშობლების ინფორმაციაზე დაყრდნობით შეიძლება. როგორც მინიმუმ, ნახევარი ექსკურსიების შემთხვევაში ავტობუსი ან მიკროავტობუსი გზაში გაფუჭდა,
და ათობით ბავშვს და მშობელს 3-4 საათის განმავლობაში ცდამა უწია, ვიდრე თბილისიდან მათ წამოსაყვანად სხვა ავტობუსი ჩამოვიდა. იგივე შეიძლება მოხდეს საზღვარგარეთიდან ტურისტების ჩამოყვანის შემთხვევაშიც, რაც ქვეყნის და კონკრეტული ტურისტული კომპანიის იმიჯზე დადებითად ნამდვილად არაისახება. Товари, як, раткма онда, карда, а я вам зогаде гарегане, херсацкоебис, технику рецессивлобиса, а уцевеля мисма агрегатема, цессивлоте мушалос. Такое нахсенет, магалитат, сацвавис срулицва. Раткма онда, сацвавис срулицва, дамокедеболия, сацвавис мицодебазе, наревц армокни системазе, цвис процессе, та се шемдет. Ту, акеда ромелиме детали ан агрегаты арис гаумартави, архдеб, раткма онда, сацвавис срулицва, эсицвевс, камонаболки аребис, ეკოლოგიური მდგომარეობის გაუარესებას, ადამიანის ჯანმრთელობაზე ზეგავლენას უარესდება ამ შემთხვევაში ყველა პირობები და გარდა მაგისა არის ხმაური. იმას, რომ საქართველოს გზებზე ტექნიკურად გაუმართავი მანქანები მოძრაობს, რამდენიმე მიზეზი აქვს. ეს არის როგორც საწვავ საპოხი მასალების დაბალი ხარისხი, ასევე დანგრეული გზები და საქართველოში არსებული მატერიალური სიდუხჭირე. Рис гамот мзголта уметесоба, меорад манканебс хидулобс. Ромелта уметесоба, ати да метицлиса. Кидеверти проблема, тават мзголта зерели дамокидебулеба ам сакитхис мимарт. Автоманканис мепатроне сурвили шемтхоаши, ати да оцицлис манканац шейдзлеба техникурат гамартули кавдес. Да мозраобис сва монацилеебс сабтхе аршеукнас. Кван да арарис карби, джобия гамартули ико, экологии твазарис. Рамдена да чуен гафтит. Ხელშეკრულებით ევროპასთან მოვაწერეთ, ხელი ამ ნუ ყველაფერი უნდა იყოს კარგი და ევროპული. Რა თქმა უნდა, უშფეს ხელმისაწვდომი ძალიან აუტანელია. Და რამდენად ხშირია ჩეკვატრიას? საკმაოდ ხშირია. ძალიან ხშირია. Ეს 30% მაინც საიტოს გაუმართავენ. 2012 წელს ხელისუფლების შეცვლის შემდეგ საქართველოში დაიწყო საუბარი ტექ დათვალიერების შესაძლო აღდგენაზე. Амис гакетеба 2014 წლიდან იგეგმებოდა. Თუმცა ფაქტია, რომ ხელისუფლებამ ეს საკითხი ვერ მოამზადა და რაც თავარია მოსახლეობას ვერ აუხსნა სათანადოდ თუ რატომ იგეგმება დათვალიერების აღდგენა, რომელზეც 2004 წლიდან მორატორიუმია გამოცხადებული. ბუნებრივია, მოსახლეობის ნაწილს გაუჩნდა ეჭვი, რომ ტექ დათვალიერების აღდგენა, რომელიც ადრე კორუფციის სერიოზული წყარო იყო, გარკვეული პირების და ჯგუფების ფინანსური ინტერესების დაკმაყოფილებისთვის იგეგმება. Საბოლოოდ საკითხი კვლავ ჰაერშია გამოკიდებული და ჯერჯერობით არავინ იცის, როდის აღდგება და საერთოდ აღდგება თუ არა მანქანების ტექნიკური დათვალიერება. Როგორც უკვე მოგახსენეთ, ხელისუფლებამ ამ გადაწყვეტილების სათანადო არგუმენტები მოსახლეობას ჯერჯერობით ვერ წარუდგინა. ხალხმა რა ქნას? მანქანას ვერ გაწუდა, ეკონომიურად ვეღარ წუდება. Ამიტომ იძულებულია ტექნიკურად გაუმართავი მანქანი დიმუშაოს, ან იმოძრაოს, რა ვიცი რა. ეგრეა. ასეა სამწუხარო დღეს საქართველოში. Აი მანქანას უпростоრად მის ნარჩენებს სავარაუდოდ სიარული აღარ უწერიათ. თუმცა თბილისის ქუჩებში ხშირად დადის ავტომანქანები, რომლებიც ამ მანქანას ბევრი თარ ჩამოუვარდება. Ტექნიკურად გაუმართავი ავტომანქანების მოძრაობის გამო არაერთი ავტოსაგზაო შემთხვევა მომხდარა. ერთ-ერთი ასეთი ფაქტი, რომელიც საბედნიეროდ მსხვერპლის გარეშე დასრულდა, მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე რამდენიმე დღის წინ მოხდა. დიდი სიჩქარით მოძრავი BMW-ს მარკის ავტომანქანა მგზავრებით სავსე მიკროავტობუს გვერდიდან დაეჯახა. შედეგად სამარშრუტო ტაქსის მძღოლმა მართვა დაკარგა და მიკროავტობუსი ამობრუნდა. დაშავებულები მიკროავტობუსიდან მაშველებმა ამოიყვანეს. Როგორც მოგვიანებით გაირკვა, BMW-ს გარდა იმისა, რომ დაშვებულზე სწრაფად მოძრაობდა, საბურავები ჰქონდა გაცვეთილი. სწორედ ამიტომ ვერ მოახერხა დროზე დამუხრუჭება და მანქანა მოცურდა. აი ტიპიური მაგალითი, როდესაც არასწორი მართვა მანქანის გაუმართავობასთან ერთად ავარიის მიზეზი ხდება. ამ შემთხვევაში არავინ დაღუპულა, მაგრამ ასეთი შემთხვევები სამწუხაროდ ყოველთვის მსხვერპლის გარეშე არ სრულდება. მივიღეთ შეტყობინება ავტოსაგზაო შემთხვევის ფაქტთან დაკავშირებით, ადგილზე გამოცხადა ორი სახანძრო სამმართველო დანაყოფი. შემთხვევის ადგილზე იყო რუსთავი თბილისის მიკროავტობუს, სამგზავრო მიკროავტობუსსა და BMW-ს მარკის ავტობუსს შორის შეჯახება მომხდარი. სულ იყო 15-20 ადამიანამდე, რომელთაც შორის იყო 11, მიიღო სხეულის სხვადასხვა სიმძიმის დაზიანებები, ადგილზე გაეწია სამედიცინო დახმარება და გადაყვანილია შესაბამის დაწესებულებაში.
Დაუბრუნდეთ ტურიზმის თემას. Თბილისში ტურისტული ზონები ძირითადად ქალაქის გარშემო მთებზე მდებარეობს. ფუნიკულორი, კუსტბა, ლისი, ბოტანიკური ბაღი. Ეს სახელები როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ არის ცნობილი. Მაგრამ მოწყობილია თუ არა ინფრასტრუქტურა იმისთვის, რომ ტურისტი, ან თუდაც საქართველოს მოქალაქე ამ ადგილას დასასვენებლად ავიდეს. Ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ არც მთაწმინდის პარკში, არც ლისის ტბაზე, არც კუსტბაზე საბაგირო გზა არ მუშაობს. Ეს პრობლემა უკვე მრავალი წლის განმავლობაში არსებობს. Ასე მაგალითად ფუნიკულორის საბაგირო გზაზე ავარია 24 წლის წინ მოხდა. Თუმცა ამ ხნის განმავლობაში საბაგირო არ აღუდგენიათ. Არსებობს ვარდების მოედნიდან მთაწმინდის პარკის მიმართულებით საბაგიროს მშენებლობის პროექტი, მაგრამ მისი რეალური განხორციელება ამ დრომდე არ დაწყებულა. Ძალიან ძალიან გადატვირთული საბაგიროს. თუ გააკეთეთ ამას დაჯგირი. ლისის ტბის საბაგიროს ზედა სადგური დღეს აი ასეთ მდგომარეობაშია. აქ ფაქტობრივად მხოლოდ კედლები და ნაგავია დარჩენილი. Თავის დროზე კი ამ საბაგიროთი, როგორც ლისის ტბის დამსვენებლები, ასევე მის სიახლოვეს მდებარე ონკოლოგიური ცენტრის პერსონალი სარგებლობდა. თუმცა საბოლოოდ ძველი მოწყობილობები მწყობრიდან გამოვიდა, მისი ახლით გამოცვლა კი არ მომხდარა. ლისის ტბის საბაგიროსგან მხოლოდ ნახევრად დანგრეული შენობა და აეს მრგვალი კიბე დარჩა, რომლითაც მგზავრები 20 წლის წინ საბაგიროს შესასვლელში შედიოდნენ. Იმის დადგენა, თუ რამდენი წელია არ ფუნქციონირებს ლისის ტბის საბაგირო, ადვილია თუნდაც აი ამ წარწერით. მგზავრობის ფასი 300 კუპონი. ალბათ ყველას გახსოვთ, თუ რამდენი წელია კუპონი უკვე ბრუნვაში აღარ არის. შესაძლებელია თუ არა ამ საბაგიროს აღდგენა? ბუნებრივია ეს კითხვა გაგვიჩნდა პირველ რიგში. თუმცა საბაგიროს ქვედა სადგურის და მიმდებარე ტერიტორიის დათვალიერების შემდეგ აღმოჩნდა, რომ ძველ ადგილას მისი ფუნქციონირება პრაქტიკულად გამორიცხულია. Საქმე იმაშია, რომ პირდაპირ საბაგირო გზის ტრასაზე ორი მრავალსართულიანი კორპუსია აშენებული. Ალბათ მშენებლებს ან არ უფიქრიათ, რომ აქ ოდესღაც საბაგირო გზა იყო გაჭიმული, ან დარწმუნებულები არიან, რომ მისი აღდგენა არასდროს მოხდება. ყოველ შემთხვევაში დღეს ლისის ტბის საბაგიროს ძველ ადგილას აღდგენა პრაქტიკულად შეუძლებელია. ეს კი უკვე კუსტბის საბაგიროა, რომელიც ასევე არ ფუნქციონირებს. Თუმცა აქ ჯერჯერობით კორპუსები არ ჩაუდგამთ. კუსტბის ორივე სადგურთან ვაგონებიც კი ჰკიდია, რაც იმის მაჩვენებელია, რომ ეს გზა სულ რამდენიმე წლის წინ გამოვიდა მწყობრიდან. თუმცა მისი აღდგენა ალბათ შეუძლებელია, იმდენად მოძველდა ეს სისტემები. აქაც სავარაუდოდ ახალი საბაგირო გზის მშენებლობა უნდა მოხდეს. Насакуролио საჭიროა მე თუ მკითხავთ ბავშვით ადრე უფრო ვასეინებდით რაღაცა. Კარგი იქნება რომ იყოს, ოღონ ისეთი არა როგორც იყო. Იმედია გააუმჯობესებენ და კარგი იქნება. საბაგიროები პირველ რიგში სწორედ ტურისტებზე იქნება გათვლილი. თბილისელებისგან განსხვავებით უცხოელს ბუნებრივია მანქანა არ ყავს, რომ კუსტბაზე ავიდეს. Თუ ლისის ტბაზე ავტობუსი და სამარშრუტო ტაქსი მაინც მოძრაობს, კუსტბა ამასაც მოკლებულია. Ანუ ასვლა შესაძლებელია ან საკუთარი ტრანსპორტით, ან ძვირადღირებული ტაქსით, ან ფეხით. ბოლო ჯანმრთელობისთვის ყველაზე კარგია, თუმცა ყველა ადამიანს ამის შესაძლებლობა ნამდვილად არ აქვს. ყავს მანქანა ადი კუსტბაზე, არ ყავს ისე ირნე ვაკის პარკში. გამოდის, რომ ეს დასასვენებელი ადგილები მოსახლეობის საშუალო ფენაზე გათვლილი არ არის. ფერერი ტრანსპორტია საბაგირო გზა, თუ იქნება რა ჯუბია მოდეს. Უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ეს კომფორტია, ყველა სხვა მანქანა ახლა. Უნდა იყოს საბაგირო. Აუცილებელია. ველიში დღესდღეობით მხოლოდ ნარიყალას საბაგირო გზა ფუნქციონირებს, რომელსაც ყოველდღე რამდენიმე 1000 ტურისტი გადაყავს. Ანუ ამ შემთხვევაშიც ფაქტია, რომ თბილისის სხვა ადგილებში ტურისტული პოტენციალის ბოლომდე გამოყენება არ ხდება. რიყის პარკიდან ნარიყალას მიმართულებით მოძრავი საბაგირო გზა ერთადერთია თბილისში, რომელიც ამ ეტაპზე ფუნქციონირებს. Არადა სულ რაღაც რამდენიმე წლის წინ ასეთივე საბაგირო გზები იყო კუსტბის, ლისის ტბის და ასევე ფუნიკულორის მიმართულებით. ჩვენ რამდენიმე ტურისტს გავესაუბრეთ, რომელთა ნაწილი ევროპის ქვეყნებიდან, ნაწილი კი ყოფილი საბჭოთა კავშირიდან არის ჩამოსული. რიყე ნარიყალას საბაგირო ყველას მოსწონს, თუნდაც იმიტომ, რომ ზევიდან თბილისზე შესანიშნავი ხედი იხსნება. ჩვენ ვართ პოლონეთიდან, საქართველოში დღეს ჩამოვედით. აქამდე რის ინახვაც მოასწარით ძალიან მოგვეწონა. ამ საბაგიროდან ძველ თბილისზე შესანიშნავი ხედი იხსნება.
Մեծ մոմեցոնա խետի ռոմելից սաբագիրոգ զիդան իղսնեվա թվիլիսից զույլուբանձ է։ Իկիտան կարգատ չան սակարթոլոս սիմբոլո, կարտլիս դետա, ռաց ունախետ ձալի են լամազի Вообще мне понравилось очень. Ткуэни сабагирок зит мэг маопиливар. Залиян са интересу конструкции акс. Мэ русатидан чамоведи. Чуэнтан Красноярск ши схуанаири сабагирок за. Ис калагарет мдебаре обзда ик вагоне би гахснилия. Ткуэни сабагиро схуанаири ада сорет эс схуаоба мизидавс. Два у нас вот так вот видишь. Пикроптром ам сагит хсац хэлис уплебам мэти курадгэ баунда миякциос. Туризмы – это сфера, садац мхолот кэрдзо структурэбис залэбит мнишнэлованы шэдэгис михцэба вэр мохэрхтэба. Ашкара аров, шэсабамиси сахамцы поуцкэбэбис сакмиянова амхрив метад эффектияны унда гахтэс. Рачэхэба кэрдзо компаниэпс исини сакартвэлоши мравла дарис цармудгэнили. Туристули саагэнтоэби рогорд сакартвэлоши туристэбис чамуқваназэ, Асеве картвели туристебис сазваргарет гамгзавребазе мушаобен. Тумца ариан исетеби винц пхолот эрти мимартулебит могуацеобс. Радчехеба сакартвелоши чамусул туристебс, мати уметесоба сакартвелос историули адгилебис датвалиеребит арис даинтересебули. Бунабреве атпилисин цхета 80% турэбши, асвет кот шадис программаши, кахэти ари залян актуалуре, тависи гунис туризмис да культурули мемкудрэобис цеглэбит, азбеги, асэвэ залян популярули арис, тасавлэцис кэнтуц алал тупро, гзадуклис цехэ гори, суанэти, бунапрэвияр, чэба эцэрт, асвет кот хайлайт, ад сезони сатахнис индаит ох, тенденция с тушав хэдаут динамика дадэбития нам дуат, авичи вэлудэбит ахобит, Стат проценти ја насрдаст, лесболос. Раче е хеба сакартолодан гамгзавребазе момушаве компаниепс, мати дзиритади мимартулеба Туркети да Египте. Ак фасеби хвелазе метад че е сабамеба сакартолос мосахлеобис че садлеблобепс. Туреби хутасидан рамдениме атас доларамде мергеобс. Састумрос типис да могзауробис хангрзлеобис михедуид. Асет туроператорепс дзиритадат уцхор компаниептан акт контракти гаформебули. Мат холод индивидуалури туристис, ан туристули джгупис шегровеба чирдебат. Сервисис данарчен нацилски, уцхоури компания узрунелхопс. Чо тавасот хвела мимартулебас титкмис, Туркетис хвела курортс, асаве Египтес, Израилс. Хасаби сашолот ицхеба $400, ну атас $500-амде сашолот нормалури пасаби ари, шемдек укве арис магали дони састуброби, атас $500-дан ицхеба пасаби укве VIP туристебисвис, номребиц ромелсац ундат упро магали дони сотсахореба. Тунца сакартвелочи цариан шемосули мсоплио донис компаниеби. Асе магалита туркули компания Пегаси, месаме адгилзе мсоплиоши туристебис гадаванис михедуид. Картвел туристебс эс компания дзиритадат Туркетши, Египтеши та Исраилши гамгзавреба ставазобс. Компаниис директорс имеди акс, ром сакартвелос мосахлеобистуис Еврокавширис квекнепши визабис гаукмебис шемдек, эс мимартулебац дзалзе мимзидуэли гахтеба. Саэртошурису туроператори Пегас Туристик укве 20 целия арсебобс, из соплиос 20 кэканаши могуацеобс. Сакартвелос базарзе чуэн 2013 цел шемоведит. Чуэни пирвели мимартулеба иго Анталия. Картвел дамсвенебелс втавазобт срул туристул пакетебс Туркетис да Египтес мимартулебит. Цэлс гуакс сияхле, давнишнет пирдапири рейсеби Кушадасис да Бодрумис мимартулебит. Асэвэ пирвелат тэли запхулис ганналубаши ктавазобт Турепс Египтеши, Шармел Шейхши да Хургадаши. Сашуалу гиребулеба туристул пакетебзе ицхеба $450-дан. Анталия учушларымзы башлаттык. Сакартвелоши царис компаниеби винц саэрташорису базарзе гаслас цдилобс. Компания интерконтинентали аметабзе турэбс ахло квекнепши ацкобс. Тумца холдингис хэмзгуанлэс имеди аксром. Мусахлеобис цховрэбис донис гаунджобесэбис параллелурат, схва упро мошорэбули мимартулэбис атвисэбац шесадлэбэли гахтэба. Компания интерконтинентали ромэлис кампан турэбзе мушаобста, вэмсахурэбак чуэни чартэроли пренэби, Египтис мимартулебит, хвилит асеве Туркетс да беур Европул кэканэс, раткмонэс басма мимартулебит. Туркетс да Египтис магалитзе кэтхуит, ро гиребулебеби ицхеба $450-дан да зэмут. Качния ксастумрэс категория, згамэбис раоденобас да асэ шэмтэк. Чаму кхов сва кэкнэбидан, зэритада тэсарис опили эсэнгэс кэкнэби, Казахэти, Белоруссия, Украина,
ასევე ყავს უცხოელი ტურისტები, რა თქმა უნდა, აზიიდან ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოგდის. ასე რომ საქართველოში ტუროპერატორები საკმაოდ აქტიურად მოღვაწეობენ. კლიენტები წყავთ. Проблема ისევ და ისევ საქართველოს მზაობაა ტურისტების მიღების მხრივ. Თუ კი ამჟამად საქართველოში წელიწადში 2 მილიონი ტურისტი ჩამოდის, რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ახლო მომავალში საქართველოში ეს ციფრი, ვთქვათ, 10 მილიონამდე ავა? Ალბათ ამ საკითხებზე ფიქრი წინასწარ არის აუცილებელი. Როგორც ხედავთ, ყველა ეს საკითხი ერთმანეთთან კავშირშია. Инфраструктурის გარეშე ვერ განვითარდება ტურიზმი. Სახელმწიფო მხარდაჭერის არარსებობის პირობებში ტუროპერატორები შეზღუდულ რეჟიმში განაგრძობენ მუშაობას. Თუ საქართველოს მართლაც სურს გახდეს მსოფლიო დონის ტურისტული ქვეყანა, ყველა ეს საკითხი რა თქმა უნდა კომპლექსურად უნდა მოგვარდეს.